აზიაში მეოთხე მექანიზირებულ ბრიგადაში ნატოს საქართველოს სწავლება 2016 გაიხსნა მრავალ ეროვნული ბრიგადის დონის სიმულაციური სამეთაურო საშტაბო სწავლება რიგით მეორეა, რომელიც ნატოს საქართველოს არსებითი პაკეტის ფარგლებში იმართება. სწავლების დროს საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბი პირველად უხელმძღვანელებს ალიანსის კრიზისებზე რეაგირების პროცესს. ასევე პირველად ხდება, როცა სწავლება ნატოსა და ქართული მხარის მიერ თავიდანვე ერთობლივად დაიგეგმა და კიდევ უფრო მეტი ნატოს საქართველოს ერთობლივი სწავლებების ციკლის წინაპირობას წარმოადგენს. ქართულ სამხედროებს ეძლევათ უნიკალური შესაძლებლობა ნატოელ მოკავშირეებთან ერთად და ყველა ჩართულ ელემენტთან ერთად შეიძინოს და განიმტკიცოს უნარები, რომელიც შემდეგ უკვე მისცემთ საშუალებას თვითონვე უწყებათა შორისო ფორმატში რეაგირება განახორციელონ ნებისმიერი ხასიათის კრიზისზე. სამეთაურო საშტაბოს სწავლების მიზანია საქართველოს ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნების შეიარაღებული ძალების წარმომადგენლების პროფესიული ცონისა და უნარჩვევების განვითარება, რომ სამხედროებმა საერთაშორისო სწავლებებისა და ოპერაციების დროს ერთობლივად და შეთანხმებულად იმოქმედონ. დარწმუნებულები ვართ, რომ სწავლების დასრულების შემდეგ საქართველოს შეიარაღებული ძალები კიდევ უფრო თავსებადი იქნება ნატოსთან და ჩვენი სამხედროები შეძლებენ ეფექტურად დაგეგმონ და კოორდინაცია გაუწიონ მრავალ ეროვნული ქვედანაყოფებს კრიზისების მართვის ოპერაციების დროს. ნატოს საქართველოს სწავლება 2016 ნატოს მოკავშირეთა ტრანსფორმაციის სარდლობის, ნატოს სახმელეთო ძალების სარდლობის, ნატოს გაერთიანებული ძალების წვრთნის ცენტრის, პარტნიორი ქვეყნების წარმომადგენლებისა და საქართველოს შეიარაღებული ძალების მხარდაჭერითა და ორგანიზებით იმართება. მასში ქართველ ოფიცრებთან ერთად ალიანსის 11 წევრი და ორი პარტნიორი ქვეყნის 250 სამხედრო მოსამსახურე მიიღებს მონაწილეობას. სწავლება 10-დან 20 ნოემბრის ჩათვლით იმართება. წვრთნა უნიკალურ შესაძლებლობას აძლევს ნატოსა და პარტნიორ ქვეყნებს თავიანთი გამოცდილება გაუზიარონ საქართველოს შეიარაღებულ ძალებს, რომელსაც უკვე მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს რეგიონის და ალიანსის კოლექტიური უსაფრთხოების უზრუნველყოფაში. ამგვარი თანამშრომლობა და პარტნიორობა კი უსაფრთხო გარემოს შექმნის საწინდარია, რაც ჩვენს მთავარ მიზანს წარმოადგენს. ნატო საქართველოს სწავლება საუკეთესო შესაძლებლობაა ურთიერთთავსებადობის გაზრდისა და შემდგომში საქართველოს კონტრიბუციისთვის საერთაშორისო მისიებში, ავღანეთსა თუ სხვაგან. ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ფარგლებში პირველად ხდება, როდესაც წვრთნისა და შეფასების ერთობლივი ცენტრი მრავალეროვნულ სწავლებას მასპინძლობს, რათა მხარი დაუჭიროს საქართველოს თავდაცვის ტრანსფორმაციას და ქართულ მხარეს უნიკალური წვრთნისა და განვითარების შესაძლებლობები მისცეს.